ეს ინოვაციური პროექტი ეტაპობრივად გრძელვადიან პერსპექტივაში უზრუნველყოფს ახალგაზრდებში ცნობიერების ამაღლებასა და საარჩევნო კულტურის განვითარებას, რაც თავის მხრივ ორიენტირებული იქნება ახალგაზრდების მეტად ჩართულობაზე საარჩევნო პროცესებში. საპილოტე რეჟიმში განათლების სამინისტროსთან პარტნიორობით დავიწყეთ მნიშვნელოვანი ინოვაციური საგანმანათლებლო პროექტი, რომლის შედეგებიც გვაძლევს იმის თქმის შესაძლებლობას, რომ მომავალში ეს პროექტი მთელი ქვეყნის მასშტაბით განხორციელდება სხვადასხვა სკოლებში. ეს არ იყო მხოლოდ თეორიული სწავლება. ჩვენი მიზანი იყო ახალგაზრდებისთვის გვეჩვენებინა პრაქტიკული სიმულაციებით, თუ რა არის არჩევნები, როგორ მუშაობს დემოკრატია და რაოდენ მნიშვნელოვანი არის თითოეული ამომრჩევლის ხმა ამ პროცესში. პროექტი საპილოტე ფაზაში განხორციელდა, მოიცვა თბილისის 50 საჯარო სკოლა და 900-მდე უკვე გადამზადებული საარჩევნო ამბასადორი, მზად არის იმისათვის, რომ გაუზიაროს მიღებული ცოდნა არჩევნებთან დაკავშირებით თანატოლებს. მე მივიღე მონაწილეობა ჩემი სკოლის საარჩევნო ამბასადორის პროექტში. ეს პროექტი ძალიან საინტერესო იყო და მარტივად გადმომოწოდა ინფორმაცია. ეს ინფორმაცია ჩემი აზრით მომავალში ძალიან გამომადგება და არჩევნებში დამახმარება.